ფუფული. წადი ბებიაში უთხარ. ვის უგებავ ეგრე საუბარს? მოვა ის შენი ქალის სახლში და მაგას მოუწყო კონტროლი. წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ჩატარდა ფონდი სოხუმის ფორუმ თეატრის წარმოდგენების ჩვენება, როგორც ახალგაზრდულ ჯგუფთან, ასევე ურთიერთდახმარების ქალთა ჯგუფით. ძალიან საინტერესო იყო. ფორუმ თეატრი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ფონდი სოხუმის, რომელიც 2009 წლიდან ფუნქციონირებს. ჩვენ გვაქვს 12-მდე წარმოდგენა, რომელიც ძალადობის ყველა ფორმებია მასში გამოხატული და ერთ-ერთი მიზანი ეს არის საზოგადოებას უფრო რეალურად დავინახოთ ძალადობის პრობლემები, ასევე გამოსავალი და მექანიზმი დაცვის. ეგ არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. აქ არის სრულიად არაპროფესიონალი მსახიობები, ბავშვები, ახალგაზრდები, მოზარდები 17 წლამდე და პროფესიონალი რეჟისორი ქალბატონი მაგდა ჩიხლაძე, რომელიც ყველაფერს ამას ძალიან საინტერესოდ ჭრილში აკეთებს. დღეს გათამაშებული სცენები ზოგადად ფორუმ თეატრი, რასაც ემსახურება, არის ძალადობის პრევენციის შესამცირებლად, ესე რომ ვთქვათ, სცენები, რასაც ვემსახურები ჩვენ და ვდგამთ ამ სცენებს, მოკლედ. მსგავსი სცენები დღეს გავითამაშეთ, ეს იყო რძალდედამთილი, ანუ ოჯახური სიტუაციები, რა ხდება რეალურ ცხოვრებაში, ქალზე ძალადობა, საზოგადოების დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით და მოკლედ ვცდილობ, რომ ეს ყველაფერი მოკლედ სცენებში კონკრეტულად განმოვცეთ და ხალხს დავანახოთ, რა ხდება ოჯახებში და კედლებს შიგნით. ამ სცენებით ვცდილობთ, რომ პრევენცია მოვახდინოთ მსგავსი საკითხების და სიტუაციების განმეორებიდან და ვცდილობთ ამ დისკუსიაში, რაც სცენების შემდეგ იმართება, ჩავთოთ ადამიანები მაქსიმალურად, რომ შემდეგ მათაც მიეცეთ იმის საშუალება, რომ თავიანთი აზრი განმოსცენ და ამ საკითხთან დაკავშირებით უფრო მეტად ვიმსჯელოთ ყველაფერი.